წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო ოთხის აღსანიშნავად 23 აპრილს ზიურის პარკში წიგნების გამოფენა გაყიდვა მოეწყო. ქართველმა გამომცემლებმა და გამორცელებლებმა ამ დღესთან დაკავშირებით საზოგადოებას წიგნები განსაკუთრებული ფასდაკლებით შესთავაზეს. მთელი დღის განმავლობაში ზიურის პარკში გაიმართა შეხვედრები თანამედროვე ქართველ ავტორებთან. მოეწყო ახალი წიგნების პრეზენტაციები და სხვადასხვა ტიპის საბავშვო ღონისძიებები. მაყურებელს შევახსენებ, რომ წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღე პირველი პროექტია, რომელიც ახალ მზიურში გაიმართა. ჩვენ გვინდა, რომ ამ ღონისძიებით კიდევ ერთხელ შევახსენოთ საზოგადოებას წიგნიერების მნიშვნელობა. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ცნობადობის ამაღლება საავტორო უფლებების და ინტელექტუალური საკუთრების კუთხითაც და ასევე ცხადია მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება ჩვენი ავტორებისთვისაც, იმიტომ რომ მათ კიდევ ერთხელ ეძლევათ საშუალება, რომ შეხვდნენ ქართულ მკითხველს, გაუზიარონ მათი ნაწარმოებები და ესაუბრონ ზოგადად წიგნებზე და წიგნიერების მნიშვნელობაზე. დღეს ასევე არის საავტორო უფლებების დაცვის დღე და რამდენიმე წლის წინ ჩვენმა სახელმწიფომ დაარღვეს საკმაოდ უხეშად და გვინდა შევახსენოთ, რომ არსებობს საავტორო უფლებები, რომელთა დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დინი ვირსალაძისა და პაატა თორ